გადაიღეთ კასტინგის ვიდეოები. ვერ ხედავთ, ცდილობენ, დაღლილები ჩანან. ბიჭებო, არ არის სასაცილო, მორჩა, აუცილებლად აგვირჩევენ. ხო, ინანებთ, გეუბნევით. ეს ვინაა? არ ვიცი. მოიცადეთ გოგოებო. გოგოებო, მეჩვენება თუ ტყუილი იყო ეს კასტინგი. ბიჭებო, ახლა არ თქვათ, რომ ეს ყველაფერი თქვენი გამოგონილი ფრენქი იყო. დიმა, მომეცი ტელეფონი. ხო, მოგვეცი ტელეფონი. გოგოებო, მოიცადეთ. დაგვტოვეთ, დიმა, წავედით აქედან. არა, არცადაც არ წახვალთ. გოგოებო, შეცდით, დიმას ძველი ვიდეო აქვს. დიანა, ამ მენეჯერ ანტონს დაურეკე და გავიგებთ მართლა დიმა იყო თუ არა. ბიჭებო, თუ ეს თქვენ გააკეთეთ, მოგკლავთ. დიმა, დამალე ტელეფონი. ამბობთ, რომ მენეჯერი ანტონი, არა? კარგი. გოგოებო, ჩვენ ძალიან ვცდილობდით, მაგრამ მაინც ისინი აირჩიეს. ხო, პატრიკი და არტემი. გოგოებო, გაჩუმდით? ეს არ ყოფილა ჩემი იდეა. მომეცი ტელეფონი! აქ რა ხდება? შეიძლება თანხმობა მიუვიდეთ ხალხს, მაგრამ ყველას არა. მარიუსა მოიცადე. ბავშვებო, რა ხდება აქ? და თქვენ რა გითხრეს კასტინგზე? საერთოდ მოგწერეს რამე? ხო, პასუხი მოგივიდათ? კი, მოგვივიდა. პატრიკი აირჩიეს მუსიკის ვიდეოსთვის და არტემი იმღერებს ბუზოვას სიმღერას. ძალიან კარგია, შეხვდით ანტონს. ანტონი, მენეჯერი, რომელიც ყველას პასუხობს. რა, დიმა, ეს სიმართლეა? არა, ტყუილია. გოგოებო, ნუ უჯერებთ, უბრალოდ ეწყინათ რომ არ აირჩიეს ვიდეოსთვის. ანუ ამბობთ, რომ ტყუილია? დიმა, აჩვენე ტელეფონი, მიდი. ხო, იქ ვიდეო მესიჯი გაქვს, სადაც არტემი მღერის მეათე ჯიდან. ხო, ის მღერის ვოდისტა, ვოდისტა. ანუ დიმა გახდა ანტონი, არა? არ ყოფილა ჩემი იდეა. აბა, ვისი იდეა იყო? არტემ, შენი იდეა იყო? არც ჩემი.